მე დავიბადე სახლში, გამაჩინა დედა მარტო. და არ ვიცი, სამი თვისა წამიყვანეს თუშეთში. სამი თვის სამღამეს კავკასიონზე დამაძინეს. იმიტომ რომ ერთ დღეში ვერ ჩახვალდა, მეცხვარეებს რო გახყვები, უნდა ნელ-ნელა გადახვიდე იმათან ერთად და უნდა შეგწივდეს, დაგაწვიმოს, დაგსეტყვოს, დაგათოვოს და ამას უნდა გაუძლო. მამისგან მახსოვ და დილით რო იღვიძებდა, როცა 9-დან მოვიდო და ეგ იშვიათად ხდებოდა. წელიწადში ერთი ორჯერ რამდენიმე დღეში უნდა ყოფილიყო, მეცხვარე კაცი იყო და იცი რა მიკვირდა, პატარას, ძალიან პატარას მიკვირდა, დილის წირვის მადლი შეგვეწიოსო. ამბობდა დილით, როცა დგებოდა და დედა არ დაიძინებდა ისე. მახსოვს ჩურჩულით იმისი საუბარი თუშურად. ღმერთო, უშველევ ჩვენ ქვეყანასაო. ყველა თუშველევ, ყველა თოჯახებსაო, ბალღებსაო, დიდსად წვრილსაო. ჯერ იმათ უშველევოდ, მე მრჩემ ოჯახსაო. ანუ სულ მიკვირდა, რომ იმათ და ვინ იყვნენ ის იმათები, მე მარტო აი ვერ ხვდებოდი, რომ ჯერ პირველ რიგში რატო არ ამბობდა პატარას, პატარა ვფიქრობდი მართლა, რომ რატო არ ამბობდა ჯერ ჩვენს ბავშვ, ჩემ შვილებს, ჩემ ოჯახს, ჯერ იმათო, ყველასო, ჩემ ქვეყანასაო, მე ჩემ ოჯახსაც, ჩემ ბალღებსაო. ნათლიმცემლის თავკვეთის ეკლესია გვაქვს თუშებს და 9 კარა და სამების და მე სამებაში ვარ მონათლული მაგალითად, ალვანის სამებაში. და იქ იმ ეკლესიას ღამისთევებით აღდგომებზე გამითენებია რამდენი ღამე აღდგომას ეკლესიაში სანთლების შუქზე. მთელი სოფელი და როგორი ბედნიერება იდგა იქ და როგორი გადმოძახილი და პატარები ზოგი რო ტიროდა, რო ეძინებოდა. ღამეს ჩვეულებრივ დილას ხვდებოდით ეკლესიაში. ყველამ იცით, როგორი დედმამა მყავდა. ხუმრობითაც ტყუილი არ იცოდნენ, აი ხუმრობითაც კი და სულ გვაფრთხილებდა. აი რომ წკდე, გააფუჭო რამე, უნდა მითხრამე, რაღაცა რო ცუდად მოიქცევი, მითხარი. ოღონდ ნუ მომატყუებდა, ოღონდ მართალი მითხარი. ფანტასტიური ხელი ჰქონდა, თუ მე მეჩვენებოდა, რომ დედაზე გემრიელს, ვერავინ დედამიწაზე ვერაფერს აკეთებდა, აი უბრალო რაღაცას გააკეთებდა და აი ვფიქრობდი, ნეტა აი გრეგემრიელად ვინმე რამეს აკეთებს. ქვეყნება დედის რაღაცა გადმოდის სურნელი თავისაკვებიანად. ყველა მოძრაობდა რუსთაველზე ფეხით. აი მართა სუ ფეხით დადიოდა ახალგაზრდობა, კი არა მარტო. აი სავსე იყო აქეთ იქით ხალხი, მიედინებოდა, მოედინებოდა. მეც ხშირად მოვდიოდი ფეხით. აი ამდენ ხალხში ხო? ვერავის ვერ ხედავდი. მაინდამაინ თუ მოდიოდა ამირანი, მე ამირანი მამახსოვდებოდა. აი ეს დაჯღანული ხევსური. ან მიდიოდა, ან მოდიოდა და აა ეს ხო ამირანია. აი ესე გავიფიქრებდი. იმ 5 წლის განმავლობაში, რასაც გულისხმობს უნივერსიტეტში ყოფნა და უმაღლესი სასწავლებლის დამთავრება, ძალიან ბევრი ადამიანი ირევა შენს გარშემო, ხო? თქოთ თანა კურსელები და სხვები, მეგობრები და აი როცა ხდება უკვე ოჯახის შექმნა, დაახლოება ორი ინდივიდისა, ორი ადამიანისა, აქ რაღაცა განგების ხელი ურევია, ასე მგონია. და განგების გარეშე არაფერი არ ხდება საერთოდ. გოდერძი ჩოხელმა როგორ გადაკვეთა, სამივე შვილი მოგვინათლა, 24 საათი ერთად ვატარებდით და ვიყავით და არიელ ხარხელაური. ამის ეს იმის მეჯვარია, გოდერძი ამის მეჯვარია. რაღაც აი უცნაური ჯგუფი იყო. ალალი სუფთა თის ბიჭები. აი სუ მაგას ვფიქრობ, რომ აი რამ ხიბლავდა ამათ, რატო დაუახლოვდი თქო, რომ აი საოცრად სუფთები.
საოცრად სუფთები, ჩამდე სუფთები. ჩვენ არ ვაჯავრებთ ერთმანეთს. არა, კამათი როგორ არ ქონია. მაშინ შტერი უნდა იყო ადამიანი, რომ აი ეს თავში ერთი აზრი კი არ მოკდეს. ორი სხვადასხვა, სრულიად სხვა გარემოში გაზრდილი ამირანი და სრულიად სხვა გარემოში გაზრდილი ადამიანი ვარ. მიუხედავად იმის, წესი თუნდა თუში და ხევსური უნდა რაღაცით გავდეს ერთმანეთს, არა აბსოლუტურად სხვა და სხვა სივრცეა. მაგრამ ჩვენ ხო ძალიან გვიყვარს ის, რასაც ფოლკლორი ქვია, რისი ორივე რისიც მონები გავხდით, რასაც მიუძღვენით მთელი ჩვენი ცხოვრება. და რაც ორივეს ეს კარნახით კი არ გვიყვარს, რომ შენც გიყვარდეს, რადამეც მეყვარება. არა, რაღაც თვითონ იმუშზე შეიძლება ტოტ-ტოტა ვიდეთ და ვიჩხუბოთ. რაღაცა ფიქრია ეს ამაში, ის რაღაცა ის. ეგ არის სხვა რამე პროფესიული, მაგრამ აი პროფესიას მე ვთვლი, რომ თუ ორივეს ერთანაბრად გიყვარს, გაგაძლებინებს კი არა, შეგაყვარებს კი არა, ვერ დაეხსნები ერთმანეთს. ეხა როგორ მოუწოდო ყველას, რომ ვინც რა პროფესიის ხარ, იმ პროფესიის ცოლი შეირთეთ და იმ პროფესიის ქმარი შეირთე, მაგრამ ну ჩვენ შემთხვევაში ერთ-ერთი აი ძალიან დიდი სიყვარული ჩვენი საქმისადმი აღმოჩნდა ჩვენი სიმყარის და ჩვენი რაღადროს ჩვენი სიყვარულია. მაგრამ ცოტათი რო ავად გახდა ამირანი, მე ძალიან შემეშინდა და მაშინ მივხვდი, რომ ძალიან ძიმე იქნება ცხოვრება. ლექსი არის დარდი და ის დარდი გიგროვდება. მე ეგეთი ვარ, მე ესე ვერ დავჯდები, რაღაცა პოზას ვერ მივიღებ და დიდი მწერალი და რაღაც მეცინება, რაღაც ფოტოებს როიღებენ მე. აი რა დუნდა, ეგ ხო სხვა რამეა, ის თავისით რაღაცა დროს დაგროვდება და მე არ ვიცი ვის რა მეთოდი აქვს, ვინ როგორ მეცადინეობს მაგაში, მაგრამ მე არ შემიძლია, რომ აი რაღაცა ეხლა ამას და მე არც ვიცი როდის რას დავწერ. უბრალოდ აი ჩემთვის ვარ და მე დამიწერია 24-იც, 30 ლექსიც. არც ერთი ერთმანეთის მსგავსი. მე როგორ არის, იცი რომ აი როგორც აი მარწუხებიდან რო გამოეხსნები და როგორც კი ამას გადაიტან ქაღალდზე, მე ხარ აი ჩიტივით ლაღარ. უნდა დავიბრუნოთ სიყვარული. უნდა ჩვენი ქვეყნის სიყვარული უნდა დავიბრუნოთ პირველ რიგში. ჩვენი აი წარსული კი არ არის ის, ჩვენი ფესვებია ის ყველაფერი, რაზეც ავშენდით და რაზეც საუკუნეები გვამყოფა უფალმა. აი მითხრას ვინმე ჩვენზე შეურდომი ერი, ვეფხი და მოყმის ბალადა რო გაქვს და დედამიწაზე არც ერთ ხალხს რო არ აქვს მიმსგავსებულიც კი, სადაც მოყმის დედა ვეფხვის დედასთან მიდის სამძიმრის სათქმელად, მეტი რა უნდა გქონოდა ამ ქვეყანას? 10 მაგარი პატრიოტი არჩენს დედამიწას, თავის ქვეყანას 10 სწორად მოაზროვნე. ბევრი არ უნდა და მე ხა ასობით რო გამოვლენ, არ უნდა მქონდეს იმედი? 45 წელი უნივერსიტეტებში ლექციები მაქვს, ჯავახიშვილში მქონდა 22 წელს, ახლა საპატრიარქოს უნივერსიტეტში სულ ვარ სტუდენტებთან და ვასწავლიდი გერმანულ გიმნაზიებში ყველგან ფოლკლორს. აი ზეპირად ვიცი როდის მატყუებს ბავშვი, ან იგონებს, ან რაღაცას აფერადებს, რომ არ შეატყო, გაპარებს. აი ეხლა ვხედავდი, ისეთი ჭკვიანები ისხდნენ, აი ლაპარაკობდნენ სამშობლოზე. განა ის, რომ ვინმე მუთხრა, რომ აი ესე უნდა ილაპარაკო, არა, თვითონ ესენი ფიქრობენ, რაღაც უცნაური რაღაც, აი მეტირებოდა, ვიჯექი და ვტიროდი. აზროვნება წამოვიდა სრულიად სხვა სიმაღლეზე. ეს თაობაა ეგეთი.
ქართველი ქალების ნახევარი, ლამის ნახევარი უცხოეთშია წასული სამუშაოს საშოვნელად და იმისათვის, რომ საკუთარი ოჯახი არჩინოს, ნუკმა პური ჰქონდეს. ამაში ბრალეულობა დიდია მამაკაცების. მამაკაცმა ისე უნდა ააწყოს საკუთარ სამშობლოში ყოფნა, ცხოვრება, არავის არ ულხინს ჩვენ ეს თქვა და ვაღიაროთ, რომ არ იყოს აუცილებელი მისი მეუღლის წასვლა უცხოეთში და წლობით იქ ყოფნა. მე ჩამოდის იქიდან ყოველგვარი ემოციებისგან დაცლილი, დაძაბუნებული, შეიძლება დაავადებულიც, ღმერთმა ყველა კარგად ამყოფოს და მე უკვე გვიანია ხოლმე. აი ამიტომაც ერთ-ერთი მტკივნეული მხარე, მტკივნეული წახნაგი ჩვენი ცხოვრებისა ესეც არის. ძალიან დიდი რიცხვმრავალი ოჯახები იყო იგივე სვანეთში, სვანეთის სინამდვილეში. როცა ერთ მაჩუბში, ერთ დიდ კოშკში ცხოვრობდა 30 და 40 ადამიანი და დისკომფორტი არ ჩანდა იქ, არავინა დისკომფორტს არ განიცდიდა. სამაგიეროდ ხდებოდა შედუღაბება მათი დამოკიდებულებებისა ყოველდღიურობასთან. და ჩვენც დღეს უნდა ვეცადოთ ჩვენი შვილები და შვილიშვილები, ცოტა ხნით მაინც ამყოფოთ წლის განმავლობაში, ვთქვათ, სოფლად. ანდა ქალაქში უფროს ადამიანებთან. მე ძალიან დიდ იმედებს ვამყარებ პირადად. ჩემს გარშემო მყოფ ბავშვებზე, ახალგაზრდებზე და მათი მშობლებზე, მათი მშობლებიც დიდი ასაკობრივი სხვაობით არ განირჩევიან, ხო? ეს ასაკობრივი დაყოფა და ძალიან კარგია, როცა ისენი ფიქრობენ სამშობლოზე. მათ მე მგონი მეტი არაფერი ისეთი ინტერესები არ აქვთ, აი მეშჩანური რაღაცა წაგება მოგების კუთხიდან რო უყურებთ და ვზრუნავთ ხანდახან. ისინი ფიქრობენ ძალიან ღრმად და ძალიან მტკივნეულად და მათში არ აი თქვათ რაღაცა ბრაზი და ბოღმა უადგინო, არ არის ეს. პირიქით გაღიმებულები, გაცინებულები და ცდილობენ თავიანთი მამების ასაკის ადამიანებსაც და დედების აი დამოკიდებულება და შეხედულებანი შეაცვლებინოს. ამას ცდილობენ და ხანდახან ძალიან კარგადაც გამოზდით. ნატურა ქვეყნის სულიერი სიჯანსაღე და სიმშვიდე, რასაც ნატრობს ყოველი გონიერი ერი და ადამიანი ცის ქვეშეთში.